სოციალურად დაუცველი მოქალაქეების დასაქმების პროგრამის ბენეფიციარებს ქვეყნის ცენტრალური უწყებისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები შეხვდნენ. მიმდინარე წლის მარტის თვეში დაწყებული პროგრამა საზოგადოებრივი დასაქმების ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, რადგანაც ბევრ ჩვენ სოციალურად დაუცველ შრომისუნარიანს მიეცა შესაძლებლობა, რომ დასაქმდეს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. ისინი აქ იღებენ ძალიან საინტერესო გამოცდილებას სხვადასხვა მიმართულებით და მათ უკვე ეძლევათ შესაძლებლობა, რომ დასაქმდნენ სხვადასხვა სახელმწიფო სამსახურებში, უფრო მაღალანაზღაურებად სამუშაოებში ჩაერთონ და ასევე კერძო სექტორის მხრიდანაც არის დაინტერესება მათი დასაქმების. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით გაზაფხულიდან დაიწყო დასაქმების ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელშიც ჩვენი სამინისტრო, რა თქმა უნდა, თავიდანვე აქტიურად ჩაერთო. ჩვენ მოქალაქეებს შევთავაზეთ დაახლოებით 2200-მდე სამუშაო ადგილი, საიდანაც დღეს მდგომარეობით 1000-მდე დასაქმებული პირი გვყავს უკვე. ეს ადამიანები მუშაობენ სურსათის ეროვნულ სააგენტოში, დაცული ტერიტორიების სააგენტოში, სატყეო სააგენტოში და ჩართულები არიან საზოგადოებრივ საქმიანობაში. ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტია, რომ დავძლიოთ სიღარიბე ქვეყანაში და ამისთვის აუცილებელია ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და დასაქმების ხელშეწყობა. კიდევ ერთხელ ვეტყვით მოსახლეობას, რომ სახელმწიფოს აქვს დიდი რესურსი და საქმოს ამ მიმართულებით ჩვენი მოქალაქეები და მოვუწოდებთ მათ, იყვნენ კიდევ უფრო აქტიურები და ჩაერთონ პროგრამაში. მხარის გუბერნატორი ამბობს, რომ დასაქმების პროგრამით უკვე რეგიონში 3000-ზე მეტი ადამიანია სხვადასხვა პოზიციაზე დასაქმებული. წარმატებით ხორციელდება იმერეთში პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროექტი, რომელიც გულისხმობს სოციალურად დაუცველი მოსახლეობის დასაქმებას. რაზეც მეტყველებს ის, რომ იმერეთის მასშტაბით მთლიანად უკვე 3000-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. ძალიან ბევრი კარგი საქმე გაკეთდა მათი დახმარებით ჩვენს რეგიონში. საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების მასშტაბური პროგრამა სოციალური შემწეობის მიმღები, შრომისუნარიანი პირების დასაქმებას ისახავს მისნად. სამუშაო ისეთ ვაკანტურ ადგილზე დასაქმებას გულისხმობს, რომლის შესრულება ნებისმიერი კვალიფიკაციის მქონე პირს შეუძლია. ამასთან აღსანიშნავია, რომ პროგრამის ბენეფიციარებს 4 წლის განმავლობაში სოციალურად დაუცველი სტატუსი და შემწეობა გარანტირებულად შეუნარჩუნდება. ვარ სოციალურად დაუცველი, დავსაქმდი იმერეთის სატყეო სამსახურში. ყავს 3 მცირეწლოვანი შვილი, რომელსაც ზრდი მარტო. მნიშვნელოვანია, რომ არ ვკარგავ სოციალურ შემწეობას და ამ პროგრამით ვარ დასაქმებული. მაქვს დამატებითი შემოსავალი. ძალიან კარგი პროგრამა, ერთ-ერთი პრემიერის, რაც აქამდე გაუკეთებია, რადგან დავსაქმდი პირველად ცხოვრებაში ოფიციალურად და ერთგვარად კარგი საქმეა, იმიტომ რომ ადამიანებს ვეხმარებით, არ გაუნადგურდეთ მომავალი და შემდგომში რო არ გქონდა დიდი დანაკარგები. შემოსავლებზე იმოქმედა დადებითად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დამატებითი სახსრები გაგვიჩნდა და უფრო მეტი შესაძლებლობები მოგვცა. აღნიშნულ შეხვედრებს ზესტაფონის მერი ვასილ გველესიანი და მაჟორიტარი დეპუტატი ბეჟან წაქაძე ესწრებოდნენ.